შეიკითხე ვიღაცა. შენ რომ მარტო ამ წარმატებულ ფორთოლას ეტმასნებიო თუ რაღაც, მე ხალხმა გადაუარა, მაგრამ მეც რა მაინტერესებს, აი ვინც არის აქტუალური იმ წამს იმის გადაღება გიწევს. აი მაგ დავიღოთ ვინც არის ეხლა აქტუალური. ჩახვედი, ის ვინც ეგ და ვინც არც უყურებს მაგ ვიდეოს დარწმუნებული ვარ. და რა გამოდის ხა მე ანუ ჩემი ხო მაგ რაღაც ვალდებულებები სპონსორებთან რო შედეგები უნდა აჩვენო და ჩავედი რა 1300 ნახვა ქონდეს არ უყურებს. თვითონაც ეს ხალხი ერთხელ ერთ-ერთ რეგიონიდან მწერდნენ რა, რომ შენო აი ამ გუნდს თუ არ ხვდები თუ არ ჩამოდიხარო რა და მე ვუთხრა რომ მეთქი რომ ამ გუნდს თუ არ ხვდები თქვენც არ დადიხარ სტადიონზე მეთქი და ეხა რომ რატომ უნდა ჩამოვიდეთ ცარიელ სტადიონზე ვიდეოს გადასაღებად მეთქი და ბოლოს იმაზე გამოდიან რომ აი საწყენად არ მithქვამს და როგორ არ გითქვამს და მე ისეთი რაღაცა გითხარი უბრალოდ რომ მერე მოგიწია მაგის თქმა რომ ვითომ საწყენად არ გითქვამს ეხა და რას ქვია ეხლა ამას ვეუბნები რომ მეთქი იმ ტიპს უწერ რომ რავი ერთ წინ გულიაშვილთან ვიყავი მეთქი და ხო იმიტომ რომ შენო ისქესეო რომ გულიაშვილი წარმატებული იქნებოდა. ვის ქესქე მაშინ ჭკვიანი ვყოფილვარ. ანუ ესე თუ მე წინასწარ შემიძლია დავინახო ვინ მიაღწევს წარმატებას და ავანსს ვაკეთებ, ეგ ჭკვიანო ხო და არ მიყვარს მაგის ლაპარაკი ზოგადად, რომ ჩემი ვიღაც შეიძლება შურდეს, მაგრამ რაც რო გადის უფრო და უფრო ბევრი მეუბნება ახლობლები, ფეხბურთელებიც, რომ შენი შურთ, იმიტომ რომ თვითონაც უნდათ იქ იყვნენ, სადაც შენ ხარ.